რამდენი ნადავ საყრელია საქართველოში? ზუსტი პასუხი ამ კითხვაზე გარემოს დამცველებსაც არ აქვთ. ჩვენს ქვეყანაში ოფიციალურად არსებული 18 ნადავ საყრელის ზარდა თითქმის ყველა რეგიონსა და თბილისის რამდენიმე უბანში სტიქიურად შექმნილი უამრავი ნადავ საყრელი არსებობს. ჯერ კიდევ მწვავედ და საკითხი მოსახლეობის მიერ ნარჩენების უკონტროლო განთავსებაზე ხევებში, არხებში, მდინარის ტალაპოტებში, სკვერებში, დასასვენებელ პარკებსა და უბრალო ქუჩებშიც. ამას ემატება ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში სტიქიურად გაბნეულ ნარჩენებს მოსახლეობა უბრალოდ ღია წესით წოს, რაც ყველაზე დიდ ზიანს აყენებს გარემოს. ვითხოვობ გარემოს დამცველების მიერ 2012 წელს მომზადებულ ანგარიში. ხევში ხო არა, ხევს ხო არ ჩავარდი. გაგვაქვს აიქითკენ გაგვაქვს და ზევით 16 საათიდან ტრასის. შორია ხო? შორია, აბა ამხელა აღმართზე ასვლა. სანზონაში მდებარე ამ პატარა დასახლებას გაზისა და გზის უქონლობაზე მეტად სტიქიურად შექმნილი ნაგავსაყრელის პრობლემა აწუხებს. ნაგვის მანქანა ვიწრო ქუჩაზე ვერ შემოდის, ამიტომ აქ ცხოვრები ოჯახები იძულებულები არიან ნაგავი დასახლებისგან მოშორებით მდგარ ურნებში ჩაყარონ. თუმცა ყველა ამას ვერ ახერხებს. მუსარ ვაკრუ ნაგავია ყველგან, არავინ არაფერში არ გვხმარება. აი ამ საშინელი კიბით საღამოსიარული მით უმეტეს ზამთარში, როდესაც თოვლი და ყინვა ძალიან ძნელია. სანზონის დასახლებაში მდებარე ნაგავსაყრელები მთელ საქართველოში სტიქიურად შექმნილი ნაგავსაყრელების პრობლემის მხოლოდ მცირე ნაწილია. დედაქალაქისგან განსხვავებით, სადაც ნაგვის გატანის პრობლემა მოუგვარებელი მხოლოდ რამდენიმე უბანში დარჩა, სტიქიურად შექმნილ ნაგავსაყრელებს საქართველოს თითოეულ დასახლებულ პუნქტში 64 ადგილას მაინც შეხვდებით. ამ ტერიტორიების გასუფთავება არის პრაქტიკულად წარმოუდგენელი, ძალიან ძნელი, რომ ეს ყველაფერი ერთ მშვენიერ დღეს გასუფთავდეს. მთავარია ჩვენ ადამიანებმა დავინახოთ პირდაპირი კავშირი ადამიანების ჯანმრთელობას და იმ გარემოს მდგომარეობას შორის, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ინა სულხანიშვილი ნაგავსაყრელების პრობლემაზე საქართველოს მწვანეთა მოძრაობასთან ერთად დიდი ხანია მუშაობს. გარემოს დამცველებმა საქართველოში არსებული თითქმის ყველა ნაგავსაყრელის პრობლემა შეისწავლეს და დეტალური რეკომენდაციები შეიმუშავეს. ეს არის ისეთი სფერო, სადაც არის პასუხისმგებლობა 50%, 50%-ზე განაწილებული მოსახლეობას და თქვათ სახელმწიფო შორის. ანუ ერთი მეორის გარეშე წარმოუდგენელია, რომ ეს პრობლემა გადაიჭრას. რა თქმა უნდა, სახელმწიფო დონეზე პირველ რიგში უნდა მოწესრიგდეს ეროვნული კანონმდებლობა. როგორც გარემოს დამცველები ამბობენ, საქართველოში ნაგვის პრობლემის მოგვარებას ფინანსური და დროითი რესურსების გარდა პოლიტიკური ნებაც სჭირდება.